ნილომელი ყოველთვის აქტიურად ერთვება სხვადასხვა საზოგადოების კეთილდღეობისკენ მიმართულ სოციალურ კამპანიაში. Სწორედ ამიტომ, ჩვენი სავაჭრო ცენტრის სამოქალაქო მოძრაობის Let's Do It კამპანიაში ჩაერთო, რომლის მიზანიც არის ნარჩენებთან ბრძოლა და ჯანსაღი სუფთა გარემოს შექმნა. Сигаретის ნამწვის მწვანე ყუთები სახელწოდებით არ დააგდო, აქ ჩააგდე, სავაჭრო ცენტრის ორ ობიექტზე განთავსდა. Მოქალაქეებმა ყუთზე აღბეჭდილ სახალისო კითხვებს უნდა გასცენ პასუხები და აფიქსირონ სასურველი არჩევანი და სიგარეტის ნამწვი შესაბამის კონტეინერში ჩააგდონ. Გაუფრთხილდეთ გარემოს, ნიშნავს, რომ გაუფრთხილდეთ საკუთარ თავს. Ну давагдებთ სიგარეტის ნამწვს გარემოში, ჩააგდეთ მწვანე და სახალისო ყუთში. Лиломолики გისურვებთ ბედნიერ, ჯანსაღ და სუფთა გარემოში ცხოვრებას.